გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს ორშაბათია, 9 მაისი, მე და სალომე უკაცრავად ამჯერად მე და მაია შემოგიერთდით. ალბათ მივხვდით, რომ ტრადიციული დღეა ორშაბათი და კულინარიის ბლოკი გელოდებათ გადაცემის დასასრულს და სალომე ამიტომ შემოვიტოვე, უცებ წამომწდა, მაგრამ სალომე აუცილებლად შემოგუერთდება. მანამდე კი მაია, მოგესალმე. მეციამონებით, მოგესალმებით, გამარჯობათ. როგორც ყოველ ორშაბათს, ზოგადად ალბათ კარამელის ყოველი გამოშვება ჩვენ მეცადეთ, რომ დღესაც საინტერესო ყოფილიყო თქვენთვის ჩვენი გადაცემა და დავიწყებთ იმ მოვლენით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს ზოგადად ჩვენი ქვეყნის კულტურათა ურთიერთგაცვლის თვალსაზრისით და რაც მთავარია იმ ადამიანებისთვის, რომელიც ძალიან დიდი ხანია, ძალიან საინტერესოდ უძღვებიან იმ საქმეს, რომელიც დაკავშირებულია ხელოვნებასთან და კერძოდ მის განსაკუთრებულ სფეროსთან, როგორიც არის ეროვნული ხელოვნება. ასე რომ სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრებს. ესე იგი, წელს საქართველო 25-ით აღნიშნავს დამოუკიდებლობის დღეს და სწორედ ამ დღესთან, ამ დღის აღსანიშნავად უკვე მეორედ მიემგზავრებიან საქართველოდან ნაციონალური სამოსის სახლის დიზაინერი ქალბატონი ნატალია მინდიაშვილი გახლავთ. შემოქმედებითი ჯგუფი დეკარტი, გამოფენის ორგანიზატორი და ნაციონალური სამოსის სახლის დიზაინერი ეკატერინე ჯავახიშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო. მე მომიტევეთ უცებ თვალი, როგორც ყოველთვის ისე მომჭრა ნატალიას სილამაზემ და ნატალიას ფერთა ტონალობამ და ამიტომ ცოტა დავიბენი. ნატალიას ჩვენი მაყურებელი უკვე ეცნობს, ცოტა ხნის წინ იყო გადაცემა თქვენი სტუდიის შესახებ და ეგაც ძალიან ბევრი საინტერესო რამ შევიტყვეთ, რაც შეეხება ქალბატონ ეკას. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგძანეთ სტუდიაში. ზოგადად ერთი რამე უნდა ითქვას, რომ ყოველთვის ამ ბოლო წლების მანძილზე საბედნიეროდ 26 მაისი ყველა ქვეყანაში უცხოეთში, სადაც არსებობს საქართველოს წარმომადგენლობა, საქართველოს საელჩო, მართავს ხოლმე სპეციალურ ღონისძიებებს, სპეციალურ მიღებას იმ ქვეყნის მოქალაქეებისთვის, რომელშიც არის საქართველო წარმოდგენილი და ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად ეს არ არის ხოლმე მხოლოდ ოფიციალური მიღება დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით, საბედნიეროდ ეს არის იმ კულტურული, ასე ვთქვათ, ტრადიციების, უგნებათ სიახლეების, ნოვაციების ჩვენება, რომლითაც ჩვენმა ქვეყანამ შეიძლება უკვე იამაყოს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ასპარეზზე. ამჯერად, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ნიდერლანდების სამეფოს ეგიდით მიმდინარეობს ეს ამბავი, რომ სწორედ ამ სამეფოს სასახლეში მოხდება ეს ჩვენ გამოფენა უკაცრავად აი ამ ტანსაცმლის, რომელიც წარმოდგენილი იქნება. რომელსაც ხედავ ჩვენი მაყურებელი და მის რამდენიმე ექსპონატს ხედავ. სტანის სამოსი ძალიან ბევრი კოლექცია და სამკაული, რომელსაც ხედავთ, ამშვენებს დღეს ჩვენ სტუდიას და ამისთვის დიდი მადლობა, ქალბატონებო, რომ სანამი გაიგზავრებით ჩვენთან მოხვედით და მოდით დავიწყოთ. წელს მეორედ ხდება ასეთი მნიშვნელოვანი თარიღის, აი ასეთი მასშტაბური აღნიშვნა და ნატალია, მოგვიყევით, როგორ დაიწყო ამ ყველაფრის ისტორია? საიდანაც მეორედ მივდივართ ჩვენ. შარშან ქონდა შემოთავაზება, დაგვიკავშირდა საქართველოს ელჩი ნიდერლანდების სამეფოში ბატონი კონსტანტინე სურგულაძე და გთხოვა დავხმარებოდით ამ ღონისძიების მოწყობაში. შარშან ცოტა სხვა განხრით ვიყავით წასულები, წავიყვანეთ აქედან სუხშვილების ოთხკაციანი ჯგუფი, რომელიც ნინო სუხშვილი სპეციალურად ამ დღესთვის გამოგვიყო და მუსიკაც, ისეთი ცეკვები დადგა, რომელიც ნუ აი ოთხკაც მოერგებოდა და წაყვანილი ყავდა ასევე დათუნა სირბილაძე, აჩკო ნიჟარაძე, ნუცა ქირია და ბექა ჩხაიძე. ძალიან საინტერესო საღამო იყო, სუხშვილების ცეკვებით, ქართული ხალხური სიმღერებით. ძალიან საინტერესო საღამო იყო. დიპკორპუსი, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის მოწვეული იყო დიპკორპუსი, დიასპორის წარმომადგენლები, ბიზნესმენები და დიდი მოწონება დაიმსახურა. მე გაიმართა მიღება, როგორც ყოველთვის და ეტყობა მიხვდით შარშანაც აკლდა. ხო, აი არ ვიცი, შარშან ეტყობა რაღაცა დაახავა და წელს უკვე რაღაც ცოტა სხვა კუთხით გვინდოდა უკვე რომ დაგვიკავშირდნენ და რაღაცა შემოგთავაზეს, რომ იქნება უფრო სწორედ რომ შეგვეთავაზებინა ჩვენ რა განსხვავებული. ვიფიქრეთ, რომ აი ყველაზე კარგი იქნებოდა, რომ ნაციონალური სამოსი გაგვეტანა ფარგლებს გარეთ და აქსესუარები სპეციალურად ამ დღისთვის იკერება ფეხსაცმლის კოლექცია, ეს არის სახელოსნო შიზოფრენია დიზაინერი ირაკლი ბოჭორიშვილის, რომელიც აი ამ კოლექციას მოერგება და ჯერ შექმნის პროცესში არის, ამას მე
კიდევ შემოგთავაზებ და კარამელი ხილავს ამას ამ სტუდიაში. აი აქ რაღაცა რამდენიმე არის ხო წარმოდგენილი. და ნუ აი ესე წელს მივიდა ძალიან რო არა უფრო სწორად აი მინდა თქვა აუცილებლად აღნიშნოს რომ ქალბატონი თიკას ვენძე ვანკო რომელიც არის ნიდერლანდების სამეფოში ქართული კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი აი მისი უშუალო დახმარებით და ფინანსებით ხდება ჩვენი იქ წასვლა რო და თვითონ აი ძალიან ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თიკას რომ ესე გორჩი დაგვიდგა და შემოგთავაზა და ნუ ეს ყველაფერი გადის ეკა მე მინდა გკითხოთ დამეთახმებით ალბათ რომ ქართული სამოსი ამ ბოლო დროს ძალიან აქტუალურია ბუნებრივი ეს ტექნიკა ის მიდგომა რომლითაც სრულდება არის იმდენნაირი რამდენი ადამიანიც ასრულებს მას მაგრამ ალბათ საინტერესოა თავად უცხოელების თვალით დანახული ქართული სამოსი რა კონცეფცია მიგაქვს თქვენ და როგორი მოთხოვნილებაა დღეს ან რა სახის სამოსია მოთხოვნა უცხოელების მხრიდან ეს მათთვის აბსოლუტურად უცხო კულტურა ხო მე რა თქმა უნდა მოგესალმებით პირველ რიგში და განსაკუთრებულად საზღვარგარეთ და უცხოელებისთვის საქართველოსში ჩვენ როცა ისინი ჩამოდიან რა თქმა უნდა ძირითადად უფრო მეტი მოთხოვნა არის აქსესუარებზე აჰა მე და ნატუკას საერთო გვაქვს უბრალოდ ეგ ამ შემთხვევაში სამოსის გარდა აქსესუარი ჭირდება აუცილებლად და წარმოდგენილის გვაქვს ახლა სამოსზე ისინი ცდილობენ რომ შეიძინონ ისეთი სამოსი ნაციონალური ოღონდ ცოტა ტრანსფორმირებული თანამედროვეობასთან. აი ხედავთ ეს არის სტილიზებული აუცილებლად, იმიტომ რომ დღეს რა თქმა უნდა ბაზარზე არსებული ბრენდები წარმოგვიდგენენ მხოლოდ კლასიკურ ნაციონალურ სამოს, რაც ცოტა ქართველისთვის არის ალბათ უფრო მიღებული, ან დღესასწაულებზე და მხოლოდ ესე იგი ოფიციალურ მიღებებზე შეიძლება სრულად გამოწყობა. კაცო და მაცურთ რომ ეს ჩვეულებრივად გამოიყენება მათთვის სასურველ დროს. სასურველ ჩვეულებრივი ტანსაცმელი. კი, უბრალოდ აუცილებელია კონდეს იმას ქართული ელემენტი. აი როგორც პატრიარქმა ბრძანა ანდრე რომ ქართულ სამოში თანამედროვე სამოში შეიძლება ქართული ელემენტები და მე მგონი კი ეს უკვე ისეთი ტენდენცია წამოვიდა რომ დღესდღეობით ხე ჩვენი სახელოსნო ეკას ნაციონალურ სამოსში სახელი ჩვენ დეკარტში ჩვენთან სახელოსნოში ჩვენც აი ეს ჩოხა მანდილები ეს არის ჩვენთან შექმნილი ჩვენი გოგოების ნინო იაკორაშვილი ნანო გიორგობიანი ჩოხა კულაჭა კულაჭა სულ ამაზე რაღაცა ჩოხა კულაჭა ქალს თავისი სახელია ქალის სამოს კაცის სამოს ჩვენც ვაიც სუ ჩოხა ჩოხა ესე გვიწახეთ და ნუ აი ეს უკვე გათანამედროვებული ეს არის ქართული მანდილი ძველი ხევსურული რომელიც ნუ აი თანამედროვე ელემენტებით არის გაკეთებული უკაცრავად მე უკვე მანიშნებს ჩვენი პროდიუსერი და რეჟისორი ჩვენ ახლა შეგვიძლია გქონდეს პირდაპირ ჩართვა ჰოლანდიიდან ჩვენი საელჩოდან სწორედ იმ ადამიანთან რომელიც არის ქალბატონ თიკასთან რომელიც არის ამ ყველაფრის თანა ორგანიზატორი და ხელშეწყობი მოდით სადოთ გავესაუბროთ მას მოგესალმებით ამსტერდამიდან მოგესალმებით ქალბატონ თიკა დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენთან ერთად ვიყო და გაგიზიაროთ ჩვენი დიდი სიხარული და მოლოდინი იმ დღის, როდესაც თქვენ ჩამობრძანდებით და ჩვენ საშოლება მოგვეცემა, რომ ნაციონალური სამოსი და აქსესუარების გამოფენა გავაკეთოთ ჰოლანდიაში ჩვენი დამოუკიდებლობის დღეს. ქალბატონო თიკა, როგორია თქვენი მოლოდინი ამ 26 მაისის ამ ძალიან საინტერესო ღონისძიების გამო და გარდა იმისა, რაც ახლა ჩვენ სტუდიაშია წარმოდგენილი და ზოგადად რაზეც საუბრობთ, კიდევ რისი ნახვა შეიძლება ჩვენი ღონისძიების დამოუკიდებლობის დღის უცხო სტუმრებს თქვენი ღონისძიების ფარგლებში? ჩვენთვის ეს არის ყოველთვის ძალიან განსაკუთრებული დღე, ვინაიდან ესეთი მოლოდინი აქვს ყველას, რომ რაღაცა ქართული სული, ქართული ჩვენი სახე, ჩვენი ტრადიციები ამავე დროს ყოველთვის ნაჩვენები, როგორც სამოსი და აქსესუარები, ჩვენ ასევე გვექნება ქართული სამზარეულო, ანუ ქართული კერძების დამზადება და ძალიან ძალიან შთამბეჭდავი დღეა ხოლმე და ყველა ძალიან ისე ელოდება ამ დღეს ძალიან განსაკუთრებული. კატო თიკა, მე ვიცი რომ რამდენიმე ქართველი ჰოლანდიაში მცხოვრები მუსიკოსი ღებულობს მონაწილეობას ამ საღამოში, თუ შეგიძლიათ გითხრათ ვინ არიან ესენი?
დიახ, გოგმილი გვაქვს ჩვენ ასე კონცერტი იქნება ეს კლასიკური მუსიკა და ქართველი მუსიკოსების შესრულებით, რა თქმა უნდა, რომელიც ძალიან კარგი და ლამაზი შერწყმა იქნება ჩვენს გამოფენასთან. ამ ძალიან ლამაზ და განსაკუთრებულ სასახლეში გვაქვს ეს არაჩვეულებრივი ღონისძიება. კაპიტონეთიკა, როგორ ფიქრობთ, რა იქნება რეზონანსი და ასე ვთქვათ, საქართველოსთვის რისი მომტანი იქნება კიდევ ერთხელ ეს არაჩვეულებრივი საღამო, გამოფენა, კონცერტი? რეზონანსი იქნება ძალიან ისეთი პოზიტიური, მოწვეული არიან ძალიან მაღალი რანგის სტუმრები ჩვენი საელჩოს მხრიდან და ისინი გაეცნობიან კიდევ და კიდევ ერთხელ ჩვენს ტრადიციებს. ესეთი გამოფენა იქნება ჩვენი პირველად ჩვენი ნაციონალური სამოსის და აქსესუარების. ეს ძალიან დიდ თავდაშტილებას მოახდენს, ვინაიდან ძალიან უყვართ უცხოელებს, განსაკუთრებით ჰოლანდიელებსაც, ტრადიციული სამოსელი და ყველაფერი ერთად იქნება ძალიან დიდი პოზიტიური ემოცია და ისევ და ისევ მოგვეცემა ის საშუალება, რომ გავაცნოთ ჩვენი კულტურა უცხოელებს. კაპიტონეთიკა, თქვენ რამდენად ხშირად აკეთებთ ქართული სამოსის დემონსტრაციას და იმოსებით თუ არა და ასე შემოსილი დადიხართ თუ არა ქუჩაში? ან ამიღებაზე ხომ არ გეცმევათ რაიმე ძალიან ქართული? აუცილებლად ნაციონალური სამოსის სახლის სპეციალურად. რა თქმა უნდა მეცმევა ნაციონალური ტანსაცმელი. მე ძალიან მიყვარს და ძალიან პატრიოტი ვარ მაგ მხრივ. ჩვენ სამი ბიჭი ყავს, სამი ვაჟიშვილი, მეუღლე ამერიკელი ყავს და ისინი ყოველთვის ნაციო ჩოხებში არიან გამოწყობილი. მეც მაქვს შეძენილი ქართული სამოსელის რამოდენიმე კავა და ყოველთვის დიდი სიამაყით ვიცმევ, როდესაც და სიამოვნებით ვიცმევ, რა თქმა უნდა, ჩვენ სამთავრო როდესაც აი კულტურის ცენტრის გახსნა ქონდა, მაშინაც ძალიან ამაყი ვიყავი, რომ ქართული სამოსელით ვიყავი გახსნაზე. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო თიკა, გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას ამ დიდ საქმეში. ნამდვილად მეც გისურვებ ძალიან ბევრ საინტერესო ღონისძიებას მომავალშიც და იმედი მაქვს, რომ ეს ასე იქნება და ჩვენს დღევანდელ სტუმრებს, რა თქმა უნდა, უსურვებთ მათი ნამუშევრის ძალიან წარმატებულ ექსპონირებას ან ძალიან საპასუხისმგებლო მიღებას. მაია, მე მაინტერესებს შეკითხვა, რაც დაუსვი ქალბატონს, მინდა გოგონებსაც